გეგმა ამ ვორკშოპის უკან იყო, რომ დავშალოთ ძველი ტრეკები ჩემი, აი რაღაცა წარსულში გავაკეთებ. Просто ესე გამოვიდა, რომ ისინი მაქვს ძველ კომპიუტერზე და იმ კომპიუტერზე Zoom-ი არ მუშაობს, მაგიტომ ამას ვერ ვაკეთებ. და ამ ახალ კომპიუტერზე რაც მაქვს, მარტო რაღაცა რამდენიმე პროექტი მაქვს. მაგიტომ გუშინ ვიფიქრე, რომ ერთი ტრეკი რაც მარტო ლაივში მქონდა, აქამდე просто ავაწყობ აქ და ну მეც ვაწყობ ჯერერობით ამ ტრეკს და ერთად დავშლით სანამ ავაწყებ, ნო. და ეს ტრეკი არის ბაშიაჩუკის remix-ი, რომელიც გავაკეთე და აქამდე მარტო ლაივებში უკრავდი. და იმის გარდა რომ მარტო ლაივებში უკრავდი, რაღაცა ყველა თხოვს რომ ძალიან დიდი მოთხოვნაა ხომ მაგაზე. ხო და აქამდე რაღაცა მიზეს ვერ ხედავდი რატომ გავაკეთე. ეგ გვიანოსები და წინასწარ რომ მაგ ტრეკს შლიდით და არა იყოს. ისა არ ვშლით, იმიტომ რომ ჯერ ბოლომდე გაკეთებულიც არ მაქვს, просто გუშინ დავიწყე ამისი აწყობა რა. და მოდი შევხედოთ როგორ გავაკეთოთ. რა ყველა ორიგინალს იცნობთ? არ უნდა ვკითხო ესეთი რაღაცები ალბათ, ხო? просто კი, ასე თუ ისე ვიცნობთ. კაი, მაშინ მოდი იცი რა ვქნათ? ორიგინალი ეს არის რა. ისე, просто სადაც ლამაში ეს არის, რომ ერთი სიმღერა მაქვს Lovers Funk-ი და Lovers Funk-ის ბოლო ფრაზა თურმე ზუსტად აჯდება ბაშიაჩუკის ბოლო ფრაზას რა და აქედან მოვიდა საერთოდ ეს იდეა. ანუ ეს ესე მეგობრებო ერთხელ მითხრა და იმის მე რომ ვფიქრობ რაღაცაში უნდა ვიხმარო ეს. და ეხლა ვნახოთ, ანუ და მე ლაივში დავუკარდი და ლაივის რაღაცა ძალიან ცუდი ჩანაწერი მაქვს, მაგრამ მაინც მოგასმენინე. რაც დავუკარი ლაივში რა და სხვადასხვა ძალიან ხშირად მაქვს ეს რაღაცა რომ ლაივში რაღაცა ტრეკს ვაკეთებ ან remix და მე არანაირ მიზეზს ან мотивация არ მაქვს რომ ნამდვილ production-ში გადავაკეთო რა და მაგიტომ ვცადოთ ეს რომ აგიხსნათ ან მე ჩემ თავს ავხსნა როგორ კეთდება ეს ჯერჯერობით ორიგინალიდან რა, ანუ Ableton-იდან რაც გადმოვიღე. ეს არის მთელი ტრეკი აქ, ანუ ყველა ჩენელები გაჩვენებთ ეს. ესე გამოიყურება. ხედავთ? კი. უბრალოდ ეს რა პროგრამა არის? ეს არის Logic X. აჰა. ძველი ყველა პროექტები მაქვს Logic 9-ში და Logic 9 და ეს Zoom-ი ერთად რაღაცნაირად არ მუშაობს, მაგიტომ მარტო რაღაცები შეგვიძლია შევხედოთ, რაც Logic 10-ში არიან გაკეთებული. ეხლა ესე დავიწყე რა, რომ original Ableton პროექტიდან გადმოვიტანე რაღაცა, ანუ ბიტები და რაღაცები, რაც მზად იყო უკვე რა, თქვათ აი ეს loop-ი მთავარი. გამარჯობა. ეს არის თავი, ყველაფერი არის გარშემო არის რაღაცა
ტრიალებს რა. და მე ბიტი და ბიტი აბლტონიდან ესე ჟღერს, ანუ просто პირდაპირ აბლტონიდან ჩავწერე აქ იმითი Soundflower-ით გადავიყვანე რა შეიძლება იცით ეს პროგრამა შეგიძლიათ ერთ პროგრამიდან მეორეში რაღაცეები ჩაწეროთ და ძალიან ადვილებს ესე გამოიწვა Soundflower ძალიან მაგარი პროგრამაა ვით ჩავრთოთ ახლა აი просто Ableton-ში როგორც იყო სწორია რომ მარტო მონოში ისმის ყველაფერი თუ სტერეოში შემიძლია ჩავთო თეორიტულად, მაგრამ მე თვითონ სამწუხაროდ მონოშია ეგ. აი, მაშინ დავტოვეთ, იმიტომ რომ აქ მონო გავხადე და პირდაპირ ესე მონოში ხარ. ოკეი. და ნახლა ხო ესე არის ხანდახან რომ ლაივში რაღაცას რო უკრავ და შედარებით ადვილია, იმიტომ რაღაცა drum sound-ები ყველაფერი კლაბ სისტემაზე ან რაღაც კონცერტის სისტემაზე უფრო ადვილად შეგიძლია ესე აწყო, რომ გასართობა ჟღერდეს და კაი ხმა იყოს, ვიდრე what recordings რო აკეთებ და headphone-ებით რო უსმენ, უცებ უფრო ბევრად დეტაილებში უნდა ჩახვიდე, უფრო ზუსტად უნდა გააკეთო, რომ რაღაცა მოსაბეზრი არ იყოს. ანუ ჩემი at least for me რა. ესე ვფიქრობ მე. მაგიტომ შევეცადე, რომ ეს drum loop-ი რაღაც ნაწილები აქედან ავიღო და უფრო fat და უფრო საინტერესო გავხადო რაღაცნაირად. საინტერესო არა, просто უფრო ესე მოდი პირდაპირ დავიწყოთ ძალიან basic რაღაცეებში. ანუ ვთქვათ kick-ი, ხო? The kick. Original loop-ში სულ იგივე არის რა. სულ იგივე sound-ი არის. ეს ჩემი აზრით ცოტა მოსაბეზრი არის. მაგიტომ შევეცადე, რომ აქ სამი სხვადასხვანაირი kick-ი ავიღო და მოგასმენინებ ერთი წამი. ცოტა უფრო more variety condes and snare ეს არის snare original-იდან და მე აქ ქვემოთ დავამატე ერთი snare ახალი რომელიც ესე ჟღერს გარეთ რაღაცა ფერვერკია გესმით მე მუსიკაში მეგონა ხო არა მუსიკაში მაგიტომ კაია ეს რომ ხო ძალიან ხმამაღალია რაღაცა პირდაპირ anyway просто ძალიან დეტალები არის არც ვიცი რა კარგად ისმის ეგ აქ რა და მე არის hi-hat-ები მეორე hi-hat-ები. სხვა შორის ეს hi-hat-ები პირდაპირ გამო wow shit. ხმამაღალი. ისა ეს hi-hat-ები პირდაპირ გამოვიღე ისა. რა ხდება? იმიდან დრო სიმღერიდან Coca-Cola და იქ წერე ეს hi-hat-ები, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. რამდენი ყველაფერი ერთად ეხლა ეს სხვადასხვა საინტერესო რამე კიდე ჩემი საყვარელი პლაგინი არის decapitator ყველაფერს თითქმის ყველაფერს ვადებ decapitator-ს просто ძალიან მომწონს უკვე ძალიან დიდი ხანი აი ეს რაღაცა saturation distortion პლაგინი რა და შეგიძლია ანუ ძალიან subtle saturation გააკეთო, მაგრამ ძალიან დაშლა. მაგრამ просто ძალიან მაგარია იმისთვის, რომ ცოტა, ანუ peak level-ებს ცოტა in controls ახერხებს without using like limiters or compression და რაღაც მომწონს ხმა просто. და კიდევ აქვს parallel compression. ალბათ იცით parallel compression რა არის? просто საკუთარ channel-ზე რო გაქვს კომპრესორი, მოგასმენინებთ ამასაც. ანუ ძალიან მაგრა არის compress და mixing. და ამას ერთად თუ ჩავთავ,
ძალიან კაჭყეოს. ცოტა ჭედავს, ხო, მაგრამ ცოტა. ანუ ამის გარეშე და ამასთან ერთად. ეს დრამები და კიდევ იცი რა არის? ანუ თვითონ სემპლები ესეთი რამეა, რომ მე ვაწყობ სხვა პროექტებში რა ხანდახან ამ სემპლებს და იქ უკვე ვაკომპრიმირებ ან ეფექტებს ან მიწვს ვადებ და მე აქ რო შემომაქვს დიდად აღარაფერი აღარ უნდა დავაარდა ეს კიკები. Sound-ში უკვე გრძნობ, რომ it's very strongly compressed, მაგრამ არ არის აქ, იმიტომ რომ უკვე pre-made არის და ეს მგონი ცოტა სუსტი კომპიუტერი თუ გაქვს, მალე ეჩვევი, რომ სხვა პროექტებში აკეთებ ესეთ რაღაცეებს და მე თვითონ ნაწარმოებში რო არ უნდა კონდეს ეს crash-ები სულ და რაღაცა. ამოდი გადავიდეთ ბასზე. ან ჯერ ცოტა მოусმინოთ просто. ჭედავს, ანუ როგორ გესმით თქვენ ხმა, просто რომ ვიცოდე, იმიტომ რომ ჩემთან ცოტა ჭედავდა ახლა. კადრი ჭედავს ოდნავ, მაგრამ ხმა კარგად ისმის. ხმა კარგად ისმის. კი, ისა რაც შენ გესმის, ეგ გესმის ჩვენს, ჭედავს ცოტას კი. აჰა, ანუ ხმა ცოტა ჭედავს. კი. კაი, არ ვიცი ეს რის გამო არის, ალბათ ცოტა მეტი ხალხი რო არიან შიგნით. კაი, სულ ერთია. გავაგზავნოთ ეს და გაჭედოს რა ვქნა. ეხლა ვიდეოები რო გავთიშოთ იქნებ ცოტა ეშალოს თუ მაგისგან. ეხლა ნუ ამ ტრეკს ძალიან ცოტა ელემენტი აქვს სხვადასხვა რა მარტო არის ეს ბიტი, ეს მთავარი სემპლი, ბაშიაჩუკის, მერე ბეისლაინი და არპეჯიოები, რადგან всё, მერე ცოტა ჰარმონიებით შემოდიან რაღაცები, მაგრამ ამ ეტაპზე მარტო ეს. და ჩქარა მინდა გავიარო მარტო ბეისლაინი რა, იმიტომ რომ ბევრი გზა არის ბეისლაინი როგორ შეიძლება გააკეთო. და მე გუშინ რომ დავიწყე ამაზე მუშაობა, ჯერ სინტეზატორით გავაკეთე. სამბარი სინტეზატორი. ეს ჩემი საყვარელი სინტეზატორი ქვია Diva, შეიძლება იცნობთ და ჩემი აზრით ყველაზე მაგარი ესეთი analog emulation sound აქვს. ჩართვა classic Moog sound არის. Просто მე ვიფიქრე რომ საინტერესო იქნება რომ ნამდვილ Moogs შევადარა, იმიტომ რომ ესეთი პატარა მინიტაური მაქვს აქ და ამიტიც ჩავწერე ეს baseline. გაჩვენეთ. ანუ просто საინტერესო აკეთიქით მოვუსმინო რა ნამდვილი Moogi რანაირად ჭხერს და მე რა ეს სინთეზის virtual emulation რანაირად ჭხერს. ცოტა ხმამა.
ის არის ჩემი აზრით, არა პროსტა ხმის ხრივ ძალიან პატარა განსხვავება არის, ანუ მე ხლა შეიძლება ზუსტად ესე მიამსწავლო, რომ ზუსტად იგივენაირად ჭრებდეს რა, ანუ ვაფშე არ არის ესე რომ მუგი უნდა ქონდეს, ან ეს პროსტა ძალიან გასართობი არის, ანუ მუგით ამას რო წერდა, ჩაწერის დროს რომ შეგიძლია სულ შეცვალო ხათო ფრეკვენციები და სხვადასხვანაირი რაღაცები, პროსტა ლაივში შეცვალო რა, ანუ ჩაწერის პროცესი ხო ვთქვათ, აქ ესეთი audio track რომ აქვს ჩაწერილი, ჩაწერის დროს შემიძლია რაღაცები შევცვალო. და უფრო გასართობი არის ახლა ვიდრე აქ რო გადის, მაგრამ ნუ აქაც შეგიძლია შეცვალო, პროსტა მაუსით უნდა გააკეთო და მარტო ერთი რაღაცა შეგიძლია ეთრო. ძალიან კაი იქნებოდა რომ გაჩვენოთ მუგით ამის რაღაცა სეტინგების შეცვლა ჩქარა, პროსტა არ გამოდის Zoom-ში რომ input-ი ქონდეს external და იგივე დროს Zoom-ით გავიდეს ხმა რაღაცნაირად პირდაპირ crash-ი. ან მე არ გამომდის და რაღაცნაირად გამოდის. Anyway, ეს გონი არის რომ ხმის პონში ძალიან ადვილი არის რომ analog sound-ი, ანუ ესეთი basic sound-ები რაღაცნაირად ძალიან ახლოს მიხვიდა plugin-ებით და ეს დივა ძალიან მაგარია ამის. მაინც ახლა for example-ში mix ვიხმარებ. მე arpeggio-ები გავაკეთე მეორე პატარა სინთეზატორის რომელიც აქ მიდის, ეს არის Vermona. Vermona არის გერმანული სინთეზატორი desktop-ი. ორივე ძალიან პატარა სინთეზატორია და ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ შემიძლია აგეროთ აქეთ პატარა. Every reverb delay აქვს საერთოდ. ესეთი საუნდი შეგვიძლია დივაში გავაკეთოთ. ახლა ამას დივას ამ შემთხვევაში იმისთვის ხმარობ, რომ პროსტა სხვანაირი არპეჯოები დავუკაცო და ეს arpeggiator არის. ერთად ამაზე. ეხლა ამასთან დამატებით დავიწყე არისო პლეიტის ხმები დავამატეთ ან ძალიან ესე cheap პლეიტის ხმები შეიძლება იცნობთ იმ ინსტრუმენტს ქვია მელოტრონი. მელოტრონი იყო პირველი სემპლერი, ასე სემპლერი არ იყო რა მარტო იმეებით real tape მაშინები იყო შიგნით და კლავიატურით ამის ტრიგერს აკეთებდა. და ძალიან მაგრა ჟღერს ერთხელ გამისინჯა ნამდვილი. და ეს არის რაღაცა plugin ემულაცია. მისთვის просто აი ძალიან trashy flute და cello და რაღაცა სემპლები არის.
მელოდიები დავამატე ამით. ესე არის მელოდიებს ერთმანეთს თუ დაამატებ ერთმანეთის ზემოთ უწევ ჰარმონიები start to happen რა. მე ძალიან მომწონს ესე ჰარმონიების შექმნა. მე იმის გარდა რომ პოსტ აკორდებში ფიქრობ, პოსტ ფიქრობ რომ ერთ მელოდიას წერ, მე მეორე მელოდიას, მე მესამეს, მე მეოთხეს, მე მეხუთეს და უწევ რაღაცა ჰარმონიები იქნებიან. ესე გავაკეთე აქ. იგივე ხმა გაქვს, ხო? ოღონდ სხვადასხვა იმაზე, ხო? მიდი აღზე მითითებული როგორც. ხო, ანუ ზუსტად იგივე სემპლი არის, ანუ შეხედეთ, ანუ ეს მელოტრონ, ზუსტად იგივე საუნდი არის. შეგიძლია ერთი იმის ნაცვლად თქვათ, რომ ერთ მიდი იმაზე დაუკრაე, გირჩევნია სხვადასხვაზე. ხო, მესმის. ანუ სულ არა, მაგრამ იცი როგორ არის, რომ ანუ ანალოგ სინთეზატორებით რომ მოშავებ, ხო, აი მონოფონურ სინთეზატორებით, თქვათ ეს ვერ მონონ, ეს მუგი. პოლიფონიურები ძალიან ხშირად არ არიან და იმ ამებზე თუ გინდა ჰარმონიები ჩაწერო, სულ უნდა ჯერ ერთი ხმა ჩაწერო, მე მეორე, მე მესამე, მე მეოთხე. და მე ესე მივეჩვი, იმიტომ რომ ხშირად ესეთებით მუშაობდი და ჰარმონიების შექმნა მინდოდა, რომ ესე ვაწყობ რა და სხვა რაღაცების გამოც ძალიან კლასიკური ის არის, ახლა კლასიკური ბახიც და ესე რენესანს და ბაროკის კომპოზიციებიც ხშირად ესე არის აწყობილი ჰარმონია და არა ესე რომ დიდ აკორდს იღებ კლავიატურაზე და ეს მე უცებ ჰარმონია. ორივე გამოდის რა. და ეხლა ამ შემთხვევაში ძალიან ადვილი იყო, იმიტომ რომ ორიგინალის ჰარმონიები უკვე მქონდა და შემეძლო პროსტა ზემოდან დამეკრა, რაც მინდოდა, თავისით რაღაცნაირად შეიქმნა. მერე კიდევ ვცადე ბოლოს რომ სულ ვეცდები რომ ზემოდან რაღაცები ვიმღერო და ხანდახან უკეთ გამოდის, ხანდახან ნაკლებად. ამ შემთხვევაში მგონი ნაკლებად, მაგრამ მაინც გაჩვენე. spontaneous არის ერთად მოგწონს ურა მაშინ გავაგრძელოთ ამით ხო ნახოთ სტრინგებთან ერთად აუ ეს ცოტა კაია სხვადასხვა ნასტი შენ რაღაცებს რომ ამბობ იმიტომ რომ ძალიან უცნაურად გხსნო პროსტა კომპიუტერს რომ ველაპარაკები ხო და მეგობრებო აგრძნობინეთ რომ აქ ხართ არა ჩვენ გატრუნულები გისმენთ რატო იცი რომ პირიქით ხელი რო არ შეგიშალოთ, სწორი გისმენთ. არა, მესმის, просто weird არის, ჩემთვის, იმიტომ რომ პირველად ლაპარაკობ, ეს ცოტა უნდა მივეჩვი. ხო არის ეს რაღაც, ანუ ეხლა ვგრძნობ სტრიმერები, როგორ გრძნობენ, просто რო წერენ და ლაპარაკობენ, ნუ გაგებაში არ ვიყავი როგორ. ხო, მაგრამ ჩვენ აქ ვართ და დაგაფიდბექებთ მაშინ უფრო. კაი, ურა. კაი, მოდი ერთად მოვუსმინოთ მელოტრონის სტრინგებს და ჩემ ულამაზეს ხმას. ხოდეში აჯერ არც გამისინჯია, მაგრამ მოდი ვცადოთ ახლა რომ ამ ყველაფერს დავადოთ ბაშიაჩუკის ორიგინალ ხმა. რომ ნახოთ რა გამოვა. Beat ერთად everything together აქ პატარა breakdown-ი გავაკეთოთ კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამას phaser-ი აქვს ანუ ძალიან მნიშვნელოვანი in brackets მაგრამ phaser san მაგარია просто immediately like Daft Punk არის და ძალიან მომწონს
Discovery album-ი რო არის Daft Punk-ი, აი Daft Punk-ის ყოველ ტრეკზე არის სადღაც უკან მიდის. და რას ადებენ ხა მაგას? რას? აი ამ იმას ანუ რა მელოტრონებს რა? ოკეი. ჰარმონიებს. ხო ხმა მაღლა გავა Просто violino da boys choir. Sounds like some vintage film music thing. Что-то на гадавакра просто whatever. ძალიან გასართობი არის აი ლაივში რო წერ სინთეზატორებს, იმიტომ რომ просто რაღაც crazy რაღაცები ხდება აღანდა. და ვარიაციების გაკეთება. მაშინ ძალიან ნაგვილია ეს გვერდზე просто რაღაცა სინთეზატორი. ებოტონიც მაგიტომ ძალიან მაგარია, იმიტომ რომ შეგეძლია ეს მთელი ეს mapping-ები გააკეთო ბათენები. Просто ავტომატიზაცია და ეს ყველაფერი automation ხო იცით რა არის აი აკრო შედიხარ და რაღაცა რაღაცა setting-ებს უწევს გავიდეს შემოვიდეს ხო და ეს ჩემთვის რაღაცა ძალიან pain in the ass არის იმიტომ რომ რავი არ მიყვარს ეს ვიცნობ ახლა ჩემ მეგობარი მყავს ფრედერიკ რობინსონი რომელიც აი ძალიან მაგრა აკეთებს ავტომაციებს და აქ შედის და რაღაცა ორ წამში რაღაცას ხატავს და უძებ მაგარი არის რა ზუსტად ესე როგორც ახლა ვთქვათ მე დაუკრავი ამას მაგრამ ანუ ზოგხონი შეუძლია და ზოგს ნაკლებად. შენ უბრალოდ ველოსიპედით იმაშვები, ხო? მაგის თქმა გინდა? იცი რა, ველოსიპედი. არა, ველოსიპედით ავშვები ველოსიპედით, ანუ ვეცდები რომ ლაივში რაღაცნაირად ჩავწერო რა, თუ ამისი საშუალება არის, თუ არ არის ამისი საშუალება, მაინც ავტომაციებით ვაკეთებ, ან ვთქვათ ანუ პლაგინი თუ არის რა ესეთი. აქაც ხო შეგიძლია ავტომატურად ჩაწერო. შეხედო просто რა ჩაწერე რა. ნახოთ აქ ახლა რა ჩავწერეთ. აჰა. აქ ახლა ეს მოძრაობები რაც გავაკეთეთ ჩავწერეთ რა. და ანუ ჩემთვის ბევრად უფრო ადვილი არის რომ ახლა თქვა კარგად თუ არ გამომივიდა რომ 4 ჯერ ჩავწერო ეს მოძრაობა და რაღაც ერთხელ გავარტყა ვიდრე აქ შევიდე და რაღაცები დავხატო. просто ანუ ცალკე სამყარო არის ავტომაციების გაკეთება რა და ანუ ხო რა ანუ ეს ხო რაღაცა it's like work. მაგრამ შეიძლება უცებ რაღაცა გააკეთო და უცებ მაგარი გამოვიდეს, არ ვიცი, მე არ გამოვიდა. რა გვაქვს კიდე აქ? რაღაცა სპეციფიკური გაინტერესებთ ამ პროექტის შესახებ? აი მე მაინტერესებს ეს ჰარმონიები რა, სხვადასხვა ჰარმონიები რო ერთად შედიოდა. ეგ რა პლაგინი, რა ხმები არის, აი საიდან რა პლაგინი არის ან რაღაც. ხო ხდება ეგ ეს აი ეს პლანები რო ჯერერთი რო მე ერთი ემოტები. აჰა, ხო. ესენი. ეს იცი რა, ეს просто იმიტომ Logic-ში ეს არის integrated რა, Logic-ში რაღაცა უცებ მოვიდა რა, sound pack-ში შიგნით იყო, თორე არც ვიცოდი რომ მაგრამ ამას ქვია მელოტრონი. ერთი წამი
მელატრონი არის ესეთი ინსტრუმენტი. ხედავთ ახლა ამას? კი ვხედავ. კი მაქვს ეს. კაია. ხო, ეს რაღაცა ძალიან დიდი ბოქსი არის რა და მაგრამ ძალიან ძნელი არის რომ ხმები გამოცვალო, ამიტომ შეხედე ყოველ ტასტატურაზე არის ერთი საკუთარი პატარა tape machine რა, დამაგრებული ქვემო. და თუ გინდა საუნდი შეცვალო, ეს ნიშნავს რომ რაღაცა ყველა tape machine საკუთარად უნდა გამოცვალო. და ძალიან გონი აღარავინ აღარ ხმარობს ესე просто originals, მაგრამ ამისი ჩაწერილი ესე preset-ები მაინც ძალიან მომწონს. და ყველა sample pack-ები არის რა, ამით, Ableton-ზეც ვიპოვე ამისი საუნდები და Logic-შიც არის და просто შეიძლება ჩამოწერო. ძალიან კაი გამოვიდა, მოკლედ კაია ძალიან. იმიტომ რომ ხო ეს სულ ესეთი რაღაცა არის, ორკესტრის ხმების ხმარება თუ გინდა, ხო? შეგიძლია ჩამოწერო რაღაცა ძალიან the real thing, რა, რაღაცა Vienna Symphonic Library რო არის, რა ქვია იმას. ხონო ბევრი არის ეს Hans Zimmer string რაღაცა whatever და ეს პლაგინები არის ესეთი ხო აი თუ გინდა რომ რაღაცა cinematic orchestral string sound პლაგინები ძალიან ბევრი არსებობს, ძალიან დიდი ინდუსტრია არის რაღაცას. კონტაქტშიც არის ესეთები, სხვადასხვა ცუდები არა, მაგრამ აი ესეთ production-ებში რო ხმარობ, ხო, აი ორკესტრის ხმებს, ან აკუსტიკურ ინსტრუმენტების ხმებს, ხანდახან ჩემი აზრით ჯობია რომ completely old school and broken და არა real იყოს, ვიდრე აი ეხლა აქ ნამდვილი plate-ას ხმარო, შეიძლება რაღაცა ძალიან უცნაური გამოვიდეს, რა, ამითი იმდენად არა plate ეს რაღაცნაირად თავისი character აქვს რა. შეიძლება ნამდვილი plate-ითაც გამოვიდეს ახლა არ ვიცი, რა გამოვა, ეს რო კაია ძალიან. ამითი შეგიძლია ახლა ბევრი სხვადასხვანაირი ხმები აქვს და საინტერესო არის, იმიტომ რომ დასაწყისში მქონდა ყველა ვიოლინოებზე რა. просто რომ ნახოთ რანაირი character აქვს, იმიტომ რომ მე მომეჩვენა რომ ბოლომდე არ მომწონს ვიოლინოებიც და შევცვალე, მაგრამ for experiment გავაკეთოთ. არა, რაღაც შემოსული ხმა იყო. No, right. It's a tough choice. Saltero mogos. Რა თქვი გოდიში? არა, ვიოლინოებზე რო ამბობდი, ცალკე რო მოგვესმინათ, ხო, უფრო მივხვდებოდით რო ამბობდი ვიოლინოებზე. აი, ახლა უკრავს. მარაგაცან. ეხლა უკვე ვიოლინო, ერთ წამით, ცალკე გავიდეთ, ანუ პირველი ვიოლინოს ხმა. მეორე. მოდი ამ ფეიზერს მოვხსნით ცოტა ხანი, რა ცოტა. იმიტომ რომ original samples ცოტა მახსენებს რა, ანუ დაახლოებით იგივე დროიდან ჟღერს, რომ ეს ხმაც იმ დროიდან მოდის რაღაცნაირად, არა? ძალიან კაი არის გაავს ნამდვილ ვიოლინოს ძალიან, მე თითქმის არ არის ხო? ხო, ნუ რაღაცა მაგ დროში ჩაწერილ ვიოლინოს გავს, რაც თავარია, ანუ არა, ახლა ახალ ვიოლინო არ გავს, მაგრამ აი რაღაცა violin from the past. ხო, ეხლა ჯერჯერობით იმაზე მუშაობ, რომ როგორ ანუ ავტომაციები რა სინთეზატორები სად შემოდის, რომელი სინთეზატორები სად გადადის და რამ სიგრძე არის რომელი ნაწილი. ერთი breakdown-ი მაქვს აქ, რომელიც მარტო ბიტი არის, იმასაც მოვსმინოთ რა.
ჰარმონიები რა. მაინც პლეიტ გვანახე იმის გარ ეხა შე რაღაც მომენტში პლეიტაც ქენი, ვიოლინოებიც ქენი და ვაფშე ყველაფერი, ხო? თუ ხო, იცი რა, ცოტა აურია და რაღაც ერთი მაგ პლეიტა და იმის გარეშე მარტო ვოკალით რო ცადოთ არ შეიძლება? ცადოთ, აბა რა. ხო რაღაცა უფრო, იმიტომ რომ უფრო კარგად გესმის მე ხმები რა, ამის უკან რაღაცა ფარავს მე ერთმანეთს, იმიტომ რომ ზუსტად იგივე ფრეკვენციაში არის. მაგრამ ეს ხშირად ესე არის, რომ რაღაცა ბევრი რაღაცები უნდა ჩაწერო და მე რაღაცას პოვრობ, უცებ რაც მარტო ეს ჭირდება. ანუ სულ ის არის. ეხლა პროსტა ძალიან სასაცილო ის არის, აი ეხლა original beat-ით რო უსმენ რა, აი Ableton-იდან რაც გამოვიტანე და მე ისევ ახალით რაც გავაკეთე, ძალიან დიდი განსხვავება არის. out of place ჟღერს ეს ორიგინალი რა. ძალიან მომწონს ესეთი რაღაცები რა, რაღაცნაირად იგივე რიტმი რო არის ან იგივე რაღაცა და უცებ აი პროცესი, იმიტომ რომ გონი ძალიან სხვადასხვა პროცესი არის მთელი მიქსინგი და საუნდ აწყობა ელექტრონულ მუსიკაში ვიდრე აი აკუსტიკურ მუსიკაში. აკუსტიკურ მუსიკაში რაღაცას რო ჩანაწერს რო აკეთებ დრამების ან რაღაცა, მე ხო პლაგინებით ეცდები რომ shape the sound რაღაცნაირად. ან უკვე რა მიკროფონებს დგავ რანაირ ხლა snares და რაღაცებს იცნობ, ირჩევ, მაგრამ ელექტრონულ მუსიკაში ძალიან ესეთი პროცესი არის, რომ ანუ ყველა ხმა თავიდან შეგიძლია რაღაცნაირად შექმნა რა და ყველა ხმისგან შეგიძლია ყველანაირი სხვა ხმა გააკეთო პროსტა და ძალიან სიგიჟე არის, იმიტომ რომ ახლა შეიძლება საინტერესო არის თვითონ ეს საუნდები როგორ გავაკეთე, ჩქარა გაჩვენე. აი ვიცი ზუსტად სად არის აქ ძალიან კაი სახელები აქვს ყველა ფოლდერებს. Don't close. აჰა, ანუ ვთქვათ აქ მაქვს, ანუ ხშირად პროსტა ინტერნეტში ვეძებ რაღაცა, აი ძალიან ძველ დისკო ტრეკებს, რაღაცა unknown disco tracks რა და ბლოგებში და რაღაცა ესე. და იქიდან აი instrumental breakdown-ები ვაქვს დისკო ტრეკებს, ძალიან ხშირად აქვს instrumental breakdown-ები და იქიდან ვიღებ ამ დრამებს. But ამისი kick drum-ი სიმღერის ეს ჟღერს მას whatever მაგრამ დასაწყისში აქვს ეს ორჯერ კიკი მარტო და რაღაცა ძალიან მაგარი საუნდი არის.
ტრეკიც ძალიან მაგარი იყო მე მგონი. ხო, რაღაცა მაგრა ეწყებოდა გამო არ ვიცი ახლა რა ქვია ვისი არის, იმიტომ რომ დიდი ფოლდერები მაქვს და ეხლა ეს პროცესინგის გარეშე და მე შევეცადე რა ხან პროსტო ძალიან მე ბევრად მიყვარს რა ძალიან ბევრი პროცესინგი დავდა ძალიან როგორც ნოფო სხვანაირი არის ვიდრე ეს ცოტა და რაღაცა რა ანუ რომ რაღაცას რო ვარ სული ვეცდები რომ ან ესე დავტოვო როგორც ორიგინალში არის ან ძალიან რო გესმოდეს რომ ახლა სხვა რაღაცა არის რა და არა რაღაცა შუაში და დარწმუნებული რომ არ ხარ შევცვალო ახლა თუ არ შევცვალო თუ რა ამისგან გავაკეთე ეს განსხვავება ერთხელაც რომ მოგვესმენინო ანუ ბევრად უფრო რაღაცა dirty და more ძალიან compressed არის ძალიან compressed არის ხო და ეს მარტო რო გაქვს ხო ესეთი ფენომენი არის ანუ ძალიან რა compressed რაღაცეებს ხო მე ხო კიკის მერე გრძნობ რომ ზემოთ ადის ვოლუმი ანუ და ეს შეგიძლია თუ არ გინდა რომ ეს მოხდეს რა და პროსტა compression-ს ახლა ამ შემთხვევაში ყველაზე მაგრა ჟღერს იმიტომ რომ ტრანზიენტს რა ანუ პირველ რამდენიმე წამში რასაც ხდება ძალიან technical shit მაგრამ თომას ახლა დავაბაუნსებ ამ setting-ებით შეგვიძლია ვნახოთ აქ რა ხდება და ვნახოთ რომ ბევრი არაფერი არ ხდება პროსტა კითხვა რო დაგისვა შეიძლება კი აბა რა ეხლა რა ეს ამ ტრეკს ხო ლაივზეც უკრავ ხოლმე ну ზოგადად ყველაფერს რა და ლოჯიკში თუ აწყობ ლოჯიკის პროჯექტის კონვერტი აბლტონში შეგიძლია ზუსტად იგივე პროჯექტი ყველანაირი ანუ შეიძლება რაღაცა გზა არის რომ rewire-ით ან ესე გააკეთო მაგრამ მე სხვანაირად ვაკეთებ და ამ შემთხვევაში ზუსტად უკვე მართლად იყო იმიტომ რომ ეს ტრეკი ავაწყე აბლტონში რა და აბლტონიდან გადავიტანე ახლა ლოჯიკში გამოვიტანე რომ ლოჯიკში რაღაცა finish production გავაკეთო ამისგან ანუ და ლოჯიკში თავიდან აწყე თუ როგორ დააკოპირე თუ ანუ როგორ ქენი იცი როგორ არ ვიცი ახლა თუ გამოდის რომ ეს გაჩვენოთ მაგრამ იმიტომ რომ რაღაც შეგრძნება მაქვს აბლტონი გავხსნა ახლა და crashავს ყველაფერს. მაგრამ მაინც ცადე. აფეთქდება. ხო, იცი რა, ორი გზა არის. იმიტომ რომ შეგიძლია ერთ მხრივ რომ ანუ ძალიან classic way არის რომ Ableton-ში ექსპორტი გააკეთო ან MIDI-ს ან აუდიოსი და მე აქ პროსტა შეიყვანო რა, ანუ ძალიან ვითომ ორი სხვადასხვანაირი ისა, პროსტა ვითომ სხვა ადამიანს აძლევ კომპიუტერზე რა, იგივე სტემები შეგიძლია გამოუშვან, ცალკე საუნდები ან მარტო სემპლერისთვის რაღაცეები. ხო, იმიტომ რომ პრობლემა არის ხომ, აი სხვას რო უგზავნი პროჯექტს და ის ტიპი რაღაც სხვა იმაში აკეთებს და შენ ერთ რაღაცაში აკეთებ ძალიან რთულია. ხო, ცოტა ის არის, ცოტა განელებს ეს, მეც მქონდა ეს experience და მაგიტომ მგონი ყველაზე ადვილი არის რომ იმ რაღაცების ექსპორტს გააკეთებ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა, ახლა ამას დავხურა. ახლა თქვათ, აქ ხო ეს პროექტი ვიღაცას რო გაუგზავნო, აუ ძალიან განელდა. ახლა თქვათ ვიტყოდი example გავაკეთოთ რა, ეს მინდა შევიყვანო Ableton-ში live set-ისთვის, ხო? აქ მაქვს ჩემი baseline. Baseline-ისთვის ვიტყოდი რომ აუდიო არ გჭირდება, გჭირდება MIDI, იმიტომ რომ MIDI-ს მე Ableton-ში ჩასვამ საკუთარ სინთეზატორში რა, ანუ ამის ექსპორტს გააკეთებ პროსტა MIDI-ს. და მე ამისი MIDI გექნება და შეგიძლია Ableton-ში MIDI channels-ზე სადღაც დაადო რა, ანუ აქ მე რაღაცა bass bass-ები მაქვს. და აქ შემიძლია მე ეს MIDI track-ი შევიდო. მაგრამ აი ლუპები რო არის, თქვა hi-hat-ები, ხო? ჯობია რომ აიღო და გამოაექსპორტო და მე როგორც ლუპი ჩასვა სადღაც აქ. ახლა მე აქ მაქვს ლუპებისთვის ამერინიმე ჩანელი. მაგრამ აი თვითონ დრამებისთვის ახლა kick და snare და რაღაცეების სხვადასხვანაირი გზა არის. ანუ შეგიძლია მთელი kick loop გადმოაექსპორტო და იგივენაირად იხმარო როგორც hi-hat-ისთვის, მაგრამ შეგიძლია მარტო kick-ი თქვათ გამოაექსპორტო. აიღო აქ
სემპლერი, drum break-ი და drum break-ში ჩასვა რა, ეს kick-ი და მე Ableton-ში რიტმი ახლიდან ააწყო, როგორც აქ არის. ეს ცოტა კი არა, მე ბევრად მეტი დრო სჭირდება, მაგრამ მაგარი რაც არის ამაზე. მივხვდით დაახლოებით რაზე ვლაპარაკობ? კი, მივხვდით. ანუ მაგარი რაღაცა რაც არის რა, იმიტომ რომ მე ყველას ნაწარმოებისთვის რასაც უკავ, ახლა ამ შემთხვევაში რაღაცა რამდენი წარის ხო? გაქვს ესენი ახლა არ არის აუდიო აქ ჩართული. მაგრამ მე შეგიძლია ყოველ live set-ისთვის იფიქრო თუ მინდა ახლა რომ ეს იგივე საუნდები იყოს თუ მინდა შევცვალო თუ მინდა რაღაცები დავამატო თუ წავშალო თუ შეიძლება sound checks აკეთებ რა და kick-ი არ მოგწონს მე შეგიძლია kick-ზე შეხვიდე და EQ დაადო ან რაღაცა დაადო ცალ-ცალკე რა და მე ეს ბევრად უფრო მომწონს ვიდრე ახლა ლუპები რო გადმოვა ექსპორტო და მე ლუპები მქონდეს აქ აუდიო ტრეკებად აი პირველ რიგში kick-ებთან და snare-ებთან და clap-ები და ესეთი რაღაცეები მგონი ბევრად უფრო საინტერესო არის უფრო comfortable არის ბოლოს და ბოლოს ცალ-ცალკე რო გაქვს აქ სემპლერში და ანუ პირდაპირ Ableton-ში გააკეთო პირდაპირ Ableton-ში გააკეთო ესეც არის просто ვერ ანუ Ableton-ში რო შევდივარ აი არც ვიცის როგორ აი ამაში რო შევდივარ Ableton-ში ცუდად ხდება აი თვალები მტკივა და ვერაფერს ვერ ვაკეთებ ხშირად შევეცადე მაგრამ ესე იგი live-ის დასაკრავად იყენებ მხოლოდ ხო როგორც ხო და მაგიტომ არის საერთოდ მთელი პროცესი როგორ გადაიტანო ერთი მეორეში მაგრამ ანუ ძალიან ხშირად შევეცადე მართლა რომ Ableton-ში დავიწყო პროექტი და Ableton-ში დავამთავრო просто არ გამომდის ანუ მგონი პირველ რიგში იმიტომ არის იმიტომ რომ Ableton-ში ინსტრუმენტები არის ყველა მარჯვნივ და მარცხნივ არის ეს screen და Logic-ში არის ყველაფერი მარცხნივ და მარჯვნივ არის და მაბნევს ანუ მე ეგრე ვარ Pro Tools-ში და Ableton-ში ზუსტად. ხო, ანუ ცოტა ის არის რა, ანუ ალბათ ახლა რო გითხრან რომ Ableton-ი უნდა იხმარო ერთი წელი მივეჩვევით და არ იქნება პრობლემა, მაგრამ ესე თუ არავინ არ გაძალებს Ableton-ის არანჟირება ვერ გავიგე მე. ხო, მაგრამ ახლა ძალიან ბევრი ხალხი ხმარობენ და ძალიან comfortable არის. ახლა და live-ებს თუ აკეთებ, მართლა comfortable არის, იმიტომ რომ შეგიძლია პირდაპირ აქედან მერე გადაიყვანო ამ screen-ში და ძალიან ადვილი იქნებოდა. ნუ ცოტა sad არის, რომ არ გამომდის ესე მაშინ მუშაობა. და აი ერთი შეკითხვა ესეთი, როცა აი ჩვეულებრივად ტრეკზე მუშაობ რა, როცა სტუდიაში ჩასაწერად მუშაობ, მე ხო post production-ს აკეთებ შენ თვითონ ხო? ანუ post production-ით mastering school-ის ხმობ და ესეთ რაღაცეებს? ხო, mastering school-ის ხომ და აი live-ის შემთხვევაში რა პროცესი არის, როგორ ხდება რა, მაგის რა დოზი ხდება, ასე ვთქვათ, აი ეგ ნაწილი რა, მაგის დაბალ. იცი რა, გონი live-ში მნიშვნელოვანი არის, რომ ბევრი ანუ თვითონ პლაგინებით ბევრი არ გააკეთო რა, იმიტომ რომ პირველ რიგში ხო ძალიან ჩქარი კომპიუტერი რომ აქვს, შეიძლება გააკეთო რაც გინდა, მაგრამ ანუ live-ს რო უკრავ ხო ეცდები რომ რაც შეიძლება buffer size-ი ქვემოთ იყოს რა, რომ live-ში ჩქარა გააკეთო ყველაფერი რა, ეხლა თორე ძალიან დიდი latency აქვს და latency თუ აქვს ბევრი, ეხლა keyboard-ს ნორმალურად ვერ უკრავ და trigger-ებს ნორმალურად ვერ აკეთებ. მაგიტომ რაც შეიძლება ნაკლები პლაგინი უნდა იხმარო რაღაცნაირად. და ეხლა და თან ესეთი შემთხვევა არის ახლა აქ რომ შეიძლება ერთ live-ში უკრავ 20 სხვადასხვანაირ tracks რა და ყველა სხვადასხვანაირი master setting-ები ან რაღაცა. არსებობს ამისთვის პლაგინები რაღაც რომ შეგიძლია ყოველ იმისთვის პლაგინის setting-ებს ცვლის და ესეთი whatever. მაგრამ გონი მნიშვნელოვანი არის რომ live-ი სულ სხვა ანუ განსხვავებული sound-ი პროცესი და ანუ experience-ი არის ვიდრე production-ი რა. ანუ ახლა band-ი live-ში რო უკრავს სხვანაირად ჟღერს ვიდრე დისკზე რო უსმენ band-ს და იგივე არის live-ს რო უკრავ კლუბში სხვანაირად ჟღერ ვიდრე headphone-ებზე რო უსმენ. მაგიტომ არ ვფიქრობ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ mastering-ი სწორი იყოს ყველა track-ზე live-ს რო უკრავ. და სხვა რაღაცები უფრო მნიშვნელოვანი არის რა, რომ უფრო interactive იყოს, უფრო ბევრი რაღაცები შეგეძლოს რომ სპონტანურად გააკეთო. ხო, ანუ რეალურად That being said, ცალ-ცალკე channel-ებზე სვავ ხმებს და master channels საერთოდ არ განიხილავ, ხო, ეგრე გამოდის. ხო, მაგრამ ანუ რაღაცებს ვაკეთებ, ხანდახან რაღაცე პლაგინებს პოულობ, ანუ თქვა ბოლო რამდენიმე live-ისთვის აღმოვაჩინე ესეთი პლაგინი, რომელსაც ქვია sketch cassette. ძალიან მაგრა გამოიყურება და კარგად ჟღერს. და ეს აკეთებს რაღაცა, ანუ ძალიან crunchy distortions აკეთებს და CPU heavy არ არის ვაფშე რა.
და ამას ვთქვათ ახლა drum bass-ზე, ხო, სადაც გადიან kick-ები, hi-hat-ები, snare-ები და percussion-ები, drum bass-ზე დავსვი ერთი live-ისთვის და ძალიან მაგრა ჟღერს, for a lot of stuff it sounds really nice, რა. და ერთი პატარა კონფერენცია. Master track-ზე რამე დიდებს, რამე პლაგინი? Master track-ზე მარტო მიდებს ერთი glue compressor-ი, მაგრამ აი თითქმის არაფერს არ აკეთებს, просто დევს რა. EQ მაქვს, იმიტომ რომ live-ისთვის ახლა ხანდახან უნდა setting-ები შეცვალო. კიდევ მნიშვნელოვანი იცი რა არის? Gain staging-ი ამ ყველაფრის, რა, იმიტომ რომ ვთქვათ, აქ იმიტომ რომ სულ ცვლი ამ ყველაფერს ხანდახან too loud არის, ხანდახან not loud enough. და მაგიტომ Ableton-ის master-ში შემოვდივარ საკმაოდ ხმამაღალი. ამის წინააღმდეგ მაქვს ესეთი utility აქ, რომელიც -8 dB-ს აკეთებს რა. და მე master system, sound system-ში რო შევდივარ სხვაგან, არ იქნება კლიპინგი და ესეთი რაღაცები. ანუ ჩემი აზრით, ბევრჯერ უფრო ჭკვიანური არის, რომ აქ ჩაუწიოთ და მე იმან sound system-აზე აუწიოს. ხშირად ხედავ, რომ limiter-ს ადებენ Ableton-ში შიგნით, მაგრამ არ ვიცი ამისი აზრი რა არის, იმიტომ რომ limiting-ით უაზროდ აფუჭებს ამ საკუთარ ხმას და მე კლუბის სისტემებზე პირველ რიგში უკვე თავისი ლიმიტერები აქვს შეგნით და მე ისინი კიდევ ალიმიტერებენ და ძალიან ფუჭდება ხმა და CPU-ც ნელდება და ყველაფერი. ანუ in my experience ყველაზე ადვილი არის რომ რაც შეიძლება ნაკლები master plugin-ები იქნება. ერთი EQ for the snow pro ძალიან ბევრი ბასები აქვს, საკმარისი ბასები არ აქვს და ერთი კომპრესორი პროსტა. Why not? წინა მქონდა ეს clip button-იც ჩართული კომპრესორზე, სანამ შევამჩნიე, რომ ყველა რაღაცებზე კარგად არ ჟღერს. Mixed რა. ძირითადად ეს არის პრობლემა, რომ რაღაცა setting-ები უნდა იპოვო, რაც ყველაფერზე კარგად ჟღერს. და ნელია. უპასუხე ამ შეკითხვას? კი, მადლობა. კაი. 1 საათი უკვე გავიდა და რითი გინდათ გავაგრძელოთ? რაღაცა ტრეკები გაქვთ, რაც გინდათ შევხედოთ, ან რაღაცა შეკითხვები? შეიძლება მე მაინტერესებს ძალიან ამ ტრეკს მაგალითად როდესაც ლაივში უკრავ. როგორ ანაწილებ? დავუშვათ რა ნაწილს უკრავ ცოცხლად, რას? ეხლავე გაჩვენებ ამას ვიპოვოთ ხარა. შეხედა საშინელი დეტალები მაქვს. ეს ძალიან ადვილი დასაკრავი არის live. იცი რა, ვეცდები რომ ესეც ჩავრთო, რომ გაიგოთ რას ვაკეთებ. ზანდები რომ crash ამოხდეს. გესმით? ურა. კაი. ანუ აქ თქვათ, აქ separately maps ეს ნაწილები ორიგინალის რა. ანუ აქ ცალკე მაქვს ფრაზები რა ორიგინალის და შემიძლია ესე ანუ რაღაცა გავიმეორე ან უფრო ადრე გადავიდე ან რაღაცები მაინც გავაკეთო. მე აქ არის სინტეზატორი. ეხლა შეერთებული არაფერი არ მაქვს, მაგიტომ ბევრი რაღაცები არ ჟღერს. აქ იგივე არის, რაც იმის წინ გაჩვენეთ Logic-ში, ანუ აქაც დივა მაქვს რა. ნუ შევამჩნია, რომ ზუსტად ერთი დივა რომ მაქვს, მაინც შემიძლია 128 buffer rate-ზე გავუშვა და ნორმალურად მიდის რა და არა აქვს pressure. ეს არის ჰარმონიები. აქ შემიძლია არპეჯატორიც გამოვთო. აი, სულ მინდა და მეკითხა და სულ მოვიწყდებოდა. არპეჯიო და ბევრი არპეჯიო მენი რო ხარ, ვიცით ყველამ, ხო? მე მგონი და მაინტერესებს. რაღაც სულ მგონია, რომ ყველაფერს ყოველ ნოტს, არპეჯიოს ნოტს შენ თვითონ მაშვები, რა ქვია. წერ რა, old style. იცი რა, ხშირად ანუ სხვანაირად არის, ანუ ძალიან ხშირად, იმიტომ რომ როიალზე მიყვარს დაკვრა რა არპეჯიოების და ხანდახან
არპეჯოებს ესე უკრავ და ესე შემყავს. მაგრამ ამ შემთხვევაში იმდენად ჩქარჩქარა გავაკეთე ეს, რომ просто internal arpeggiator ამ დივაში არის რა და მარტო ხო ძალიან სხვადასხვანაირი არის ეს პროცესები, ანუ ყველა ნოტაზე რომ შენ თვითონ ფიქრობ, ხო? სულ სხვანაირად გამოდის, შეიძლება უფრო საინტერესო გამოვიდეს, მაგრამ შეიძლება უფრო predictable გამოვიდეს, იმიტომ რომ ანუ ჩემთვის ესე არის, მე როიალზე რო ვჯდები, ჩემი თითები სულ სადღაც მიდიან, სადღაც უკვე იყვნენ რა. ანუ რაღაცები ხდება, ანუ მე მეორდება რაღაცები. და ხანდახან უნდა შეეცადო დაკვრის დროს, რომ ამისი რაღაცა. ვიფიქრო, ეს ზუსტად იგივე არის, რაც 2 დღის წინ გავაკეთე და სხვა რაღაცას ვთქვი და თქვა რაღაცა შენ თავში შეცვალო, რომ შავ ნოტებს არ დაუკრავან, თეთრ ნოტებს შევცვლიან რაღაცა სხვა სკალაში გადავან ეს. მაგრამ არპეჯიატორი ეს უბრალოდ გასართობია ის, იმიტომ რომ შეგიძლიათ დაადოთ სხვადასხვანაირი სეტინგები გასინჯო და უცებ სხვადასხვანაირი რაღაცები გამოდის და შეიძლება გაგებაში არ ხარ ზუსტად რა ხდება, მაგრამ კარგად ჟღერს რა. ეს არის ერთ-ერთი ელექტრონული მუსიკის ყველაზე მაგარი რაღაცა ჩემი აზრით, რომ რაღაცები შეგიძლიათ გააკეთო იმის გარდა, რომ ზუსტად არ იცი რა ხდება. ეს ცოტა უფრო ძნელი არის აკუსტიკურ მუსიკაში, მაგიტომ ძალიან კაი არის, რომ ამ სფეროში შეგიძლია ეს უბრალოდ გააკეთო. და გასაგებია. ანუ ხო ბოლოს ბოდიში კიდევ ბოლოს შეკითხვაზე ვიყავ. ერთი წამით, ანუ просто რო ანუ ამას როგორ უკრავ რაივში რა, ძალიან ადვილი არის. აქ მაქვს კიკი. შემიძლია ცალ-ცალკე დავურა ეს კიკი, აქ მაქვს snare. აქ ერთი hi-hat-ი და აქ მეორე hi-hat-ი. და ეს შემიძლია ცალ-ცალკე დავატრიგერო. bass-ში, ხანდახან live-ში უკრავ და მე loops ვაკეთებ და მე loops იწერს აქ და მე ეს შემიძლია გავიმეორო და მე მაქვს მესამე სინთეზატორი გერმონა, სადაც შემიძლია მელოდია ან ეფექტების დაუკრაზემოდან და მე სულ შემიძლია შემოვიდე მაინც ის ბაშიაჩუკის სემპლით და ისე და მე შემდეგ სიმღერაში გადავიდე. ძალიან სიმპლე. ძირითადად იმისთვის ხმარობ და იმისთვის არის live მაგარი, რომ live-ში შეგიძლია და ჩემი აზრით და ყველასთვის სხვა არის, მაგრამ ჩემთვის არის, რომ მომენტში შეგიძლია გადაწყვიტო რა ხდება რა, ანუ რამ სიგრძე არის ის ნაწილი ბიტის გარეშე და როდის შემოდის და რა შემოდის ბიტის და რანაირად იცვლება, როდის იცვლება ჰარმონია, როდის არ იცვლება, ან ესეთი რაღაცები რა, მთელი structure ძალიან მაგარია, რომ შეგიძლია просто live-ში შეცვლა და არ არის fixed. კიდევ იყო შეკითხვები, ხო? მადლობა. აუ მე მაქვს რა კითხვა. არა. ანუ ეხლა ეგ ხო რაღაც ორიგინალ არის ცინცაძის ხო და სემპლი გაღებული და ანუ უფლებების პონჩი როგორ იყო ეგ თემა რამე ქონდა უფლების პონჩი მოთხოვნა ან თუ გასულია ეგ ვადა რომ მაგ ვადაში გაქვს მოთხოვნის უფლება თუ როგორ აიხე ეგ ანუ უფლების პონჩი ანუ უფლებების პონჩი ხდება მნიშვნელოვანი იმ მომენტში როცა კომერციულად რაღაცას აქვეყნებ ან ფილმისთვის ხმარობ ან რაღაცა, რა ვიცი, კომპიუტერის თამაშს ან რაღაცისთვის რა. ანუ იმ შემთხვევაში თუ შენ პროსტა შენთვის ამას Ableton-ში დებ და live-ებში ხანდახან უკრავ და YouTube-ზე დებ, რა ვთქვათ, ან Facebook-ზე. არ არის ამისი restriction, არ არის. ნუ შეგიძლია Beyoncé-ს remix-ი გააკეთო და Beyoncé-ს ხმა ეხმარო და YouTube-ზე დადო, ანუ არავინ არ copyright infringement არ არის. ანუ შეიძლება თუ რაღაცა ბევრი view ექნება ან რაღაცა YouTube-ზე label-ი მოვიდეს და თქვას, რომ მონეტიზაცია ამ ვიდეოსთვის ჩვენ ავიღებთ რა. ანუ ეს არის ყველაზე, ანუ ერთხელ მქონდა ეს James Blake-ის remix-ი გავაკეთე და იქ იყო, რომ მონეტიზაცია რაც ამ ვიდეოში შემოდიოდა, პირდაპირ James Blake-ის label-თან მიდიოდა. მაგრამ არ იყო ესე, რომ ჩამოიღეს ამ რაღაცა რა. ანუ იმ შემთხვევაში თუ გინდათ ფული შოუოთ ამითი you need the copyright, მაგრამ თუ ახლა ამ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან სულეთი არის, იმიტომ რომ live-ისთვის არის რა ეს ტრეკი, არ არის იმისთვის, რომ სადღაც ახლა ალბომზე გამოუშვა. და თუ მომინდება ალბომზე გამოუშვა, ალბათ რაღაცნაირად შესაძლებელი არის, რომ ვილაპარაკო ორიგინალური ვინა გააკეთე. ალბათ ცოცხალი აღარ არის ცოცხალი კომპოზიტორი, მაგრამ არ ვიცი ახლა ამ შემთხვევაში კი publishing-ს მიმართავ. აი, კოკა ყავს გოგოღია ჯგუფში ხوار უნდა გვიწყოს ბაიდი. აგვიხსენი.
მე მგონი დუმს. აი, მოკლედ სრულიად შესაძლებელია, მე ამაში სრულიად ვარ დარწმუნებული, ოღონდ რაღაც პროცედურების გავლა მოგვიწევს. ხო, მოუწევს რა. ხო. და ეხლა ან სემპლი რაღაცნაირად უნდა შეცვალო, recreation უნდა გააკეთო ამ სემპლის, ესე შესაძლებლობა არის. რომ ანუ რა ვიცი, ინსტრუმენტებთან ასე ამის კოპიას აკეთებ. ამ შემთხვევაში ცოტა ძნელი იქნება, ამიტომ უნდა იმღერა და და ესეც ხო არის ის შემთხვევაში, ძალიან სხვა თემაზე წავედით, მაგრამ აი უბრალოდ რომ გემღერა ეგ საფირუს ხმელეთ ზურ მოხტო და საერთოდ არ გამოგეყენებინა ის კონკრეტულად ის კომპოზიცია. აი უბრალოდ შენ ტრეკში რომ შენი ხმით გემღერა, მაგ შემთხვევაში საერთოდ დაგჭირდებოდა თუ არა. არ მგონია, 100%-ით ვერ გეტყვი. ანუ იცი რა, სულ შემთხვევა არის, რომ ეხლა ვთქვათ რაღაცა აი რაც გავიგე, რომ ძალიან პოპულარ რელისებს რა აკეთებენ, რაღაცა Pharrell Williams-ის იყო ძალიან დიდი პროცესი, რომ პროსტა რაღაცნაირად მელოდია იხმარათ, ცოტა იგივენაირი იყო, როგორც Marvin Gaye-ის სიმღერა და რაღაცა 5 მილიონი უნდა გადაეხადა. მაგრამ ეს მარტო იმ შემთხვევაში ხდება, თუ ანუ ხალხი ბევრ ფულს შეუვლებენ, ამიტომ პროსტა შენ რო დაგედო, ან მე ეხლა ჩვენ Spotify-ზე არავინ ვარ ყურადღებას არ მიაქცევს, ანუ მგონი ეს არის რა უფრო. ანუ legally ხო, ამ მგონია რა ეს პრობლემაა. ანუ Untitled Fantasy-ზე ვერ გადავდივართ, ვერ ხსნით მაგ პროექტს. ხო, მაგ პროექტს ვერ ხსნით, იმიტომ რომ ეს მაგ სხვადასხვა ძალიან სისულელია, ეს იმიტომ მოვამზადე ეს პროექტი კომპიუტერზე და ყველაფერი რაღაცა დავაწერე და ეს просто Zoom-ს ვერ ხსნით იმ კომპიუტერზე. მაგიტომ ვერ ვაკეთებ. მაგრამ შეიძლება სხვა დროს რაღაცნაირად ჩავწერო просто იმ კომპიუტერზე და ესე გავაკეთებ. სხვა დროს რა ვიცი, ცოცხლადაც შევხვდებით ალბათ. ხო, ახლა ალბათ უფრო ადვილი არის, რომ ცოცხლად просто CS-ში გავაკეთებ. ხო. აი თუ შეიძლება რომ WordPress-ზე გველაპარაკო, აი მაგალითად ის ორიგინალი ხმა როგორ აი ბიტებს რო ერგება რა, აი VPN-ს რო აწევ და ისიც რო აიწევს, აი ბიტს რო აჯდება ზუსტად აი ხო ხდები რასაც გეკითხე. ხო, ზუსტად მე მესმის. იცი როგორ არის? warping-ი აქ მაქვს მე ძირითადად კომპლექსებს ვამ, იმიტომ რომ ნუ ყველაზე რაღაცა ნორმალურია ჭრეს ჩემი აზრით. და აქ ხო, ნუ warping-ი უნდა გააკეთო ახლა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვაფშე ანუ ძალიან out of time არის original სანაჭერი, ხან ტემპიესი არის, ხან ესე, ხან ესე. მაგიტომ ანუ შევეცადე აქ რომ ძირითადად ბოლოში, იმიტომ რომ ბოლოში რაღაცა ეს ძალიან გარბის და უნდა ცოტა შეაჩერო. ანუ ამ წერტილებს თანაბრად არ სვამ ესე იგი, ხო სხვადასხვა ადგილებში სვამ. იცი რა, ეს ანუ იმიტომ რომ თვითონ originally არ არის თანაბარ ტემპში რა, არის ორკესტრით არის ჩაწერილი და ტემპი ცოტა flexible არის რა და ეხლა აქ თანაბრად რო დასვა, არ ვიცი რა იქნება. ანუ მე просто იქ ვაკონტროლებ ტემპს, სადაც საჭირო არის რა, ანუ რო ხვდები რომ აქ ორი ტაქტი ვთქვათ ნორმალურად ფიდის ტემპი არ უნდა დავსვა არაფერი, იმიტომ რომ არ არის საჭირო. მაგრამ თუ რაღაცა იცვლება ტემპში, მე უნდა შეაჩერო. მაგრამ ეს მარტო არის საჭირო თუ ბიტთან ერთად გადის რა, ანუ ბიტთან ერთად თუ არ არის, შეგიძლია просто original-ში გაუშვა და არავის არ ვთქვათ ეს. მარტო ვიცი რომ სეტში მარტო ხმარობ, ამას მაგიტომ არ უნდა დავავარყო, იმიტომ რომ არ უნდა იყოს სინგში სხვა ინსტრუმენტები. და ბიტთან ერთად როგორ ჟღერს? აი ეგ თვითონ ეს? ხო. ბიტთან ანუშკა? ისა ბიტთან ერთად ხო გაჩვენეთ ახლა. თუ რომელ ნაწილს გულისხმობ? აი ეგ თვითონ ექსემპლი. ეხა მე შევაგვიან შემოვედი და მაგიტომ არ გამიგია. ეს სემპლი არასოდეს არ არის ბიტთან ერთად, მაგრამ ეს არის და კიდევ ერთხელ დავუკრავ იმისთვის, ვინც ვინ შემოვიდნენ. აი ხო, ნუ მალე ალბათ დავდებს. პასუხისთვის. მადლობა პირიქით.